მოგესალმებით, მუშაობას იწყებს მეგატივის კვირის შემაჯამებელი საინფორმაციო გამოშვება. მართლმადიდებლური ეკლესია დღეს პეტრე-პავლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში საზეიმო ლიტურგია გაიმართა. მოციქულებს პატივი მიაგეს ქუთაისის პეტრე-პავლობის ტაძარში, რომელიც 121 წლისაა. პირველ მეუფე იოანე მაღავლინა. წმინდა თავთან მოციქულთა პეტრესა და პავლეს სახელზე პირველი ტაძრები რომსა და კონსტანტინოპოლში. მეოთხე საუკუნეში წმინდა მოციქულთა სწორმა კონსტანტინე დიდმა აღმართა. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ხსენებას წმინდა დიდებულთა და ყოვლადთქმულთა თავთან მოციქულთა პეტრესა და პავლეს. ორივე მათგანი თავისი განსაკუთრებული სულით მივიდა უფალთან. სხვადასხვა გზით, თუმცა ერთი მიზნისაკენ. იმ მიზნისაკენ, რომელსაც წარმოადგენს ცხონება, მაგრამ არა მხოლოდ თავიანთი თავის, არამედ მთელი მსოფლიოსი მათთვის, ვინც ღვთისაკენ სავალგზას აირჩევს, რომ პეტრე თავისი განსაკუთრებული რწმენით და სიყვარულით უფლისადმი და პავლე თავისი განსაკუთრებული სინანულით და სულიერი მოქცევით და გარდასახვით ექცეს მანუგეშებლად და მეოხად ყველა მსურველ ადამიანს, რომელიც აირჩევს სავალგზას ყოვლადწმიდა სამებისაკენ. თვითონ ეს ტაძარი, სადაც ჩვენ ავართ პეტრე პავლეს სახელობისა, საქართველოში და არა მარტო საქართველოში, შეგვიძლია ვთქვა ზოგადად, პეტრე პავლეს სახელობის ტაძრებს შორის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ისტორიული და განსაკუთრებულია. მას გასულ წელს კურთხევიდან 120 წელი შეუსულდა და ეს ტაძარი საბჭოთა ათეისტურ პერიოდში შეიძლება ითქვას ემბაზი იყო მთელი დასავლეთ საქართველოს, თითქმის მთელი დასავლეთ საქართველოს. აქ მოდიოდნენ სხვადასხვა საეკლესიო მსახურების აღსასრულებლად. მისი აშენება დაიწყო იმერეთის წმინდა ეპისკოპოსის გაბრიელ ქიქოძის ლოცვა-კურთხევით. მისი ნაკურთხია ეს საძირკველი, ხოლო თავად ტაძარი აკურთხა იმერეთის ეპისკოპოსმა, შემდგომში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ლეონიდე ოქროპირიძემ და ამ ტაძარში 10 წლეულთა მანძილზე აღასრულებდნენ წირვა-ლოცვას ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტები და მისი მფარველობა მეოხება მოუკლებლად ყოფილიყო ჩვენ ქალაქზე და ყველა მისდამის სასწოებელს. სრულიად საქართველოს მოულოცავ დღევანდელ დღეს პეტრე პავლოვის ტაძრის ზალა და მადლი, დღევანდელი დღის ზალა და მადლი ფარავდეს და კარგად იყოს მთლიანად სრულიად საქართველო. მოულოცავ საზოგადოებას, დღევანდელ დღესასწაულს, წმინდა პეტრე პავლოვის დღესასწაულს, რავალს დაასწროს ჩვენი ერი და ერთს უსურებ მთელ ქვეყანას, რომ გამთლიანებული იყოს ჩვენი ქვეყანა და ყველა მხიარულად ყოფილიყოს. და ჯამთელად გამყობას მართავს სულ. საჩხერეში მკვლელობა მოხდა. 8 ივლისს ნასვამა მამაკაცმა ცეცხლსასროლი იარაღით. მეზობლის სახლში თბილისიდან სტუმრად ჩამოსული 45 წლის მამაკაცი ავტომატით მოკლა. როგორც ცნობილია, მამაკაცმა ცეცხლსასროლი იარაღი მეზობლის სახლს გადაატარა. ოჯახში ბავშვებიც იმყოფებოდნენ. გარდაცვლილი მამაკაც ტყვია ზურგის არეში მოხვდა. ბრალდებულმა მიმალვა სცადა და სამართალ დამცველებმა ის გორში აიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას 119 და 236 მუხლებით აწარმოებს. როგორც უწყებაში გვითხრეს, დამნაშავე ცხელ კვალზე დააკავეს. დანაშაული თავისუფლების 20-მდე უვადო აღკვეთას ითვალისწინებს. მეგატივის გადამღები ჯგუფი სოფელ ზეძილეთში იმყოფებოდა. რაზე საუბრობენ ადგილობრივები? რა პრობლემების მოგვარებასა და გამოსწორებას ითხოვენ ისინი? დეტალებით ნახეთ სიუჟეტი. აქ ადამიანებს ქუჩაში იშვიათად შეხვდებით. ზეძილეთი იმ სოფლებს მიეკუთვნება, სადაც მიგრაციის მაღალი მაჩვენებელია. ადგილობრივები ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასა და საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. შიდა გზები ალაგ-ალაგაა დაგებული. ის ადგილები კი, სადაც ბეტონის გზა გვერდითი საფარის მოხრეშვას საჭიროებს. გზა არა გვაქვს, ადაკვალი აგერ ვაყვები. ახლა მოიყვანა გუშინ წინ მოიყვანეს ტრაქტორი და საშენელ მდგომარეობაშია ისა. გზების მოგვარება არის ყველაზე მეტი პრობლემური არის გზები. ახლა აგრესები თუ ახვალთ, ცუდი გზებია. ახლა მდინარეზე მიყავს ბავშვები, იგი პატარა იგი არის, ღელე გამოსასვლელი, ღელას უძახე ჩვენ და იქ ვერ გამყავს, უნდა ვარებიო ფეხით. ეს ცენტრალურ ზუზე ეძახიან ამას. ის კიდე შეხვდით ერთმანეთს და ან გვერდით ქვიშა არ უნდა დაყრილიყო? რო მანქანამ გავა. ხო, ზამთარში გადავარდა და ახლა მე ერთი ხუთი კაცი მადლის ამოუწიეთები. ამ პრობლემის მოგვარება ხონისმერი მოქალაქეებს 2025 წლისთვის პირდება. ლადო ჯურხაძის თქმით, გზების დაგება სოფლებში აქტიურად მიმდინარეობს. ამასთან მუნიციპალიტეტი შეიძენს ისეთ ტექნიკას, რომლითაც მოხრეშვის სამუშაოების განხორციელებას შეძლებენ.
კუჩა რომელზედაც თქვენ ქონდათ საუბარი, სკოლასთან მიმართება, სკოლიდან ზემოთ მიმართული კუჩა და ასევე არის გელავერი, რომელიც ეძლეთის ადმინისტრაციული ერთეულში შედის. გელავერის დაახლოებით 3 კილომეტრიანი მონაკვეთი არის, რომელიც უკვე დაპროექტებული გვაქვს და გაიზარდა 2025 წელს ეს მონაკვეთი. ანკომ მონაკვეთის განხორციელება დასრულდება და აი ამით დაახლოებით 90% გზებისაც ეძლეთის ადმინისტრაციული ერთეულში ამოწეული იქნება. უკვე ალექიდან გამომდინარე ხდება აი ამ გვერდულების დაზიანება და დარეცხვა, ესე რომ ვთქვა. წელს ჩვენ დაახლოებით ორ კვირაში გვეყოლება GCB. ესე რომ ვთქვა ტექნიკა, რომელიც ამ ესეთ პატარა სამუშაოების განხორციელების საშუალებას მოგვწევს და ჩვენ არ ვიქნებით დამოკიდებული სხვა ორგანიზაციაზე, სხვა მოტენდერეზე და ასე და ასე შემდეგ და ჩვენ უკვე აქტუალურად გვექნება ის საშუალება, რომ ფაქტურად როგორც პრობლემა წარმოიჩინება, მაშინ უკვე ახალ შეგოთ მისი აღმოფრა. სოფელში ადგილობრივები წყლის მიწოდების პრობლემაზეც საუბრობენ. მათი თქმით, სათავე ნაგებობებიდან მომავალი ქსელი ხშირად ზიანდება. მიიღება რეაბილიტაცია, სადაც უფუჭდება, ხო დაიწყო 10 წელია თითქმის 8 გაკეთებული. დაიწყო გაფუჭება და რომ ვამბობთ, რომ გამოგვიყავით სოფლის კადრი, რომელმაც შეიძლება რომ მიხედოს ამას, არა, ყველა ვარსკვეუბნება. მე ჩემ პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირად მომიწია დაქსელილი მონაკვეთების აღდგენა, რეაბილიტაცია, ეს იქნებოდა მილბოგირების გაკეთება, ილების აღდგენა. ამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც ალბათ ზეძილეთის მოქალაქე ან სხვა მოქალაქე მიდის წყალში, მიდის ტყეში, სადღაც ეს მილი გადის და წალდით ხდება დაზიანება და წყლის დალევა. ძალიან ბევრჯერ ხდება ანალოგიური, ეს თქვენ შეგიძლია კითხო თვითონ ზეძილეთლებსაც და ისინი დაგიდასტურებენ. ჩვენ ყოველა ასეთ რიმაზე რეაგირებას ვახდენ და ვაკეთებ და რეაბილიტირებას უკეთებ. თუმცა მერწმუნეთ, რომ ძალიან რთულია, რომ ვიღაცის ესეთი ქმედება ყოველ წამიერად გააკონტროლო. ყველაზე მთავარი პრობლემა, რომელსაც ადგილობრივები აღნიშნავენ, ეს მზარდი მიგრაციული პროცესია. სოფელი იცლება, ნელ-ნელაც არიელდება სახლები. სოფელში ვინც ცხოვრობს, ყველა გარბის ქალაქში სამუშაოდ. მოდიან სახზოგია, მოდი ზოგია. ეს ძენი ახა ჩემები რა ვიცი. გადასაფრენი ჩიტებივით არიან, მიდიენ. მე მეუღლე არ ყავს და დარჩები მარტო. ვერ ჩები ბობშებს. საზვალგარეთ ბევრია. აი, იტყული კარა, კაცები კივიან, ქალების ბაგერათო. წავიდა ახალგაზრდა. ვისაც შეუძლია. ვინ ახლა აგერ სკოლაში არის დასაქმებული ხალხი და ბაღში. მეტი არაფერი არა, ანუ ისეთი ის რო იყოს რამე კი იმუშავებდა ადამიანი, ვისაც თავისუფალი დრო ექნება ხა მუშაობის და იმისა. ჩვენი ახლა არაფერი არა ისეთი. მიდის ყველა ახალგაზრდობა იმანში საზღვარგარეთ. ბავშვი მოთამაშე არ აყავს ახლა აგი სოფელში, აბრო ეთამაშოს ბავშვები. ბავშვი არა ამგენის გარდა ახლა უბანში ბავშვი არა. რა ვიცი ახლა პრობლემა უნდა გადაჭრას ხელმძღვანელობამ, ჩვენ რას გადავჭრით, ჩვენ მოვითხოვთ და თუ მათინება რომ დაგვეხმაროთ, დაგვიდგენ გვერდში და გადაჭრა პრობლემა. რაც არის რომ დასაქმდეს ხალხი და დადგეს სოფელში და იყოს ასე მცირე რიცხოვანი არ იყოს. თავისი კეთები მოაქვს ინფრასტრუქტურის გაკეთებას. ამიტომ ძალიან ბევრი ჩემთვის შეიძლება ჯერ სოფლის წარმომადგენლებისთვის არ არის ცნობილი, თუმცა ძალიან ბევრი საინვესტიციო პროექტის განხორციელება დაიწყება სულ მალე ზეძლეთის ადმინისტრაციულ ერთეულში და მინდა გითხრათ, რომ ამას გარდა ეს რა თქმა უნდა თავის მხრივ გამოიწვევს ისეთი ლოკაციების შექმნას, სადაც მოსახლეობა დასაქმდება, სადაც ახალგაზრდებს სწევს გართობის საშუალება მიეცემა, არა მარტო ადგილობრივებს, არა მარტო რეალურად კეთება იმისათვის, რომ უცხო ვიზიტორები მოვიწვიოთ, ჩვენი საქართველოს მოქალაქეები და ასევე სხვა ვიზიტორები, რომლებიც საქართველოს სტუმრობენ. მაგრამ აი კონკრეტულად იმაზე რომ დავიდეთ, რომ ბავშვთა გასართობ ცენტრთან მიმართებაში, ახეთ ცენტრალურ ხელისუფლებას აქვს ძალიან კარგი პროგრამა, სოფლის მხარდაჭერის პროგრამა. საგზაო ინფრასტრუქტურას ჩამოვაცილებთ, სრულიად ჩამოცილდება 2025 წელს. თუ პრიორიტეტი ეს არის მოქალაქეებისათვის, ადგილობრივი მოქალაქეებისათვის, ეს მათი არჩევანია. ჩვენ უბრალოდ მათი სურვილის ასრულებას ვეწევით შემდეგ. მეგატივი ევროპის ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში აგრძელებს მოქალაქეთა პრობლემების ადვოკატირების პროცესს. გარდა სოფელ ზეძილეთისა, ჩვენი გადამღები ჯგუფი ასევე იმყოფებოდა სოფელ დედალაურსა და გორდში.
Сексуалური მოვლენების შედეგები სალიკვიდაციო ღონისძიებების განსახორციელებლად იმერეთს 26.959.000 ლარი გამოეყო. შესაბამისი განკარგულება მთავრობის ადმინისტრაციამ უკვე გამოსცა. დოკუმენტის მიხედვით ყველაზე მეტი თანხა 5.728.000 ლარი რეგიონში ჭიათურის მუნიციპალიტეტისთვის გამოიყო. ყველაზე ცოტა 130.000 ლარი კი ხონის მუნიციპალიტეტისათვის. Რაც შეეხება ქუთაის სტიქიური მოვლენების შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების განსახორციელებლად ქალაქი თითქმის 4 მილიონ ლარს მიიღებს. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ამის შესახებ განცხადება საქართველოს ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ ჟურნალისტებთან გააკეთა. მისი თქმით, ევროპამ 30 მილიონი ევრო საქართველოს თავდაცვის სამინისტროსათვის გადარიცხვის პროცესი გაყინა. დასავლეთიდან გადადგმულ ნაბიჯებს აფასებენ პოლიტიკოსები ქუთაისში და ამბობენ, რომ ეს არის პასუხი ქართული ოცნების ქმედებებზე, რითაც მართველ გუნდს საქართველო რუსეთისკენ მიჰყავს და იზოლაციაში აქცევს. ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ ევროპაში კვლავ ღირსებით მივდივართ. ქართული ოცნება ღიად დაადგა ანტიდასავლურ გზას. პრემიერის და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებები არის ანტიდასავლური, შესაბამისად აბსოლუტურად ლოგიკურია, თუ რა სანქციებზე და მოლაპარაკების ევროკავშირის გაწევრიანების შეჩერებაზე მიდის საუბარი, ეს ნაბიჯები აბსოლუტურად წაკითხვადი იყო. ეს სანქციები, რომელსაც წინასწარ გვიანონსებენ და გვეუბნებიან, რომ აუცილებლად დაწესდება, ეს სანქციები არ არის მიმართული ქართველი ხალხის წინააღმდეგ, ეს სანქციები მიმართული არის კონკრეტულად ქართული ოცნების და მისი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ. ყველაზე დიდი საფრთხე, რაც ჩვენ ამ ეტაპისთვის გვემუქრება, ეს არის პირისპირ დარჩენა რუსეთთან და ეს ჩვენ კარგად ვნახეთ 90-იან წლებში, თუ ნიშნავს. კატასტროფული მდგომარეობას ჩავარდება ქართული ეკონომიკა, მხოლოდ რუსულ ბაზარზე თუ იქნებით დამოკიდებული. ჩვენ ნახეთ რუსეთზე დამოკიდებულები, როცა ვიყავით ენერგეტიკით, თუ რა მდგომარეობაში ჩავარდო რუსეთმა, როცა ელექტროენერგია თითქმის სრულად საქართველოს შეუწყვიტა. აქედან გამომდინარე, დასავლური ბაზრები არის საქართველოსთვის უალტერნატივო. რუსული ბაზარი ყოველთვის არის რისკი და საფრთხე. ჩვენი მოსახლეობას დაკჭა მხოლოდ ერთადერთი გზა, როგორც რიგით ამომრჩეველს აქვს უფლება 26-ში მივიდეს და გააკეთოს დასავლური არჩევანი, რუსული არჩევანი წინააღმდეგ. ეს ქართულ ოცნებაზე ხმის მიცემა ნიშნავს პუტინზე ხმის მიცემას. პირველ რიგში ქართველმა ხალხმა უკვე კარგად იგემა და კარგად გაიგო, რას ნიშნავს ევროპული კეთილდღეობა ბევრი სერვისების განვითარების დროს, იმ პერიოდის განმავლობაში, რასაც ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს დახმარების სახით ეწევა. ჩვენ კარგად ვიცით და ყველამ კარგად იცის, რომ ევროკავშირი ნიშნავს მაღალანაზღაურებად სამსახურს, ნიშნავს ღირსეულ სიბერეს, ახალგაზრდებისთვის კარგ განათლებას, პერსპექტივას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ერთადერთი დაბკოლება არის ქართული ოცნების სახით. ჩვენმა ევროპელმა მეგობრებმა, ამერიკელმა მეგობრებმა გამოაცხადეს, რომ ჩვენი ევროკავკასიური უკვე, ესე რომ ვთქვათ, გაწევრიანება და გზა არის ჩაკეტილი ერთადერთი დაბკოლების გამო, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია. და 26-ში ეხლა მთავარი არის ჩვენ ყველა გავერთიანდეთ. ერთიანობას არ აქვს ალტერნატივა, იმიტომ რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი უნდა მივაყენებიოთ აი ამ მავნებლებს ჩვენი ქვეყნისათვის. მივიდეთ ისტორიულ არჩევნებამდე, რომელიც გველოდება 26 ოქტომბერს და ეს დაბკოლება მშვიდობიანად საარჩევნო ურნებთან მისვლით მოვიცილოთ და დაუბრუნდეთ ჩვენ ისტორიულ გზას, რომელსაც ჰქვია ისტორიული მისია საქართველო ევროპულ კავშირში, საქართველო ნატოში, იმიტომ რომ ეს არის ნიშნავს თითეული მოქალაქის კეთილდღეობას და ეს ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეები და ჩვენი შვილები დარჩებიან ამ ქვეყანაში და არ გაიქცევიან ამ ქვეყნიდან. ჩვენმა პარტნიორებმა და მოკავშირეებმა ნათლად და უკვე ღიად განაცხადეს, რომ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერებულია. არსებობს საფრთხე, რომ უახლოეს პერიოდში სრულად შეიცვლება მათი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ. ჩვენ აღმოჩნდებით საკმაოდ რთულ მდგომარეობაში და შესაძლოა იზოლაციაში. ქართული ოცნება აგრძელებს ძალიან უტიფარ დეზინფორმაციის კამპანიას ქართული სახელმწიფოს დასავლურ ინსტიტუციებთან ინტეგრაციის პერსპექტივის საბოტაჟი ჩვენს ქვეყანას უკიდურესად მძიმე ეკონომიკურ ვითარებაში ჩააყენებს. ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი დადგება ეჭქვეშ. არერთი შესაძლებლობა სრულად იქნება შეზღუდული ქართული მოსახლეობისათვის. მედია ახალი ხელისუფლების პირობებში, კოალიციური ხელისუფლების პირობებში ჩვენ ქვეყანას ისევ გაეხსნება პერსპექტივა
დაუბრუნდეს ისტორიულ გონივრულ არჩევანს. საქართველო მიზეიმა კანდიდატის სტატუსის მინიჭება და მოგეხსენებათ, რომ კანდიდატის სტატუსიდან ევროკავშირის წევრობამდე არის ათეულები წლები, საჭირო იმისათვის, რომ გახდე ევროკავშირის წევრი. აღარ ჩამოვთვლი მაგალითებს თურქეთიდან და სხვა ქვეყნებით გაგზელებული. ამიტომ ის თუ ვინმე დღეს რაღაცა არ მოწონს და რაღაცას აჩერებს, მე არ ვიცი, ჯერ ვერ გეტყვით. არა ვარ საქმის კურსში დღეს დღევანდელ ამბებს, მაგრამ ყველაფერი არის მოძრავი. ყველაფერი არის ესე ტალღურ. სადღაც რაღაც ჩერდება, მერე უბრუნდების სცენას. ბატონი გიზო გაგაურზე ამ სცენაზე დიდი ხანი არ ასრულა და დღეს დაამშვენა ეს სცენა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ევროპელები იმ ევროპელებზე ადრე ვიყავით, ვიდრე დღეს ქადაგებს სხვა ევროპას, ვიდრე ჩვენ ვიცით და ჩვენ ჩვენი ღირსებით აუცილებლად ვართ, ვიყავით და ვიქნებით ევროპაში ბუდო. ოჯახში ძალადობის გავლენა შრომით ურთიერთობებზე ქუთაისში კვლევის პრეზენტაცია გაიმართა. კვლევის მიზანია ოჯახური ძალადობის გავლენის შეფასება შრომით ურთიერთობებზე. კვლევა საქართველოში პირველად ჩატარდა და მან აჩვენა, რომ არც ოჯახში ძალადობის მსხვერპლებმა, დასაქმებულებმა იციან, რა შეიძლება გააკეთონ დამსაქმებლებმა მათი ინტერესების დასაცავად და არც პირიქით დამსაქმებლებს აქვთ ინფორმაცია, რამდენად შეუძლიათ სამუშაო ადგილებზე გაითვალისწინონ აღნიშნული პირების მდგომარეობა. კვლევის მომზადებისას ავტორებმა ძალადობასთან და შევიწროებასთან დაკავშირებულ საქმეებზე ინფორმაცია AS-12-დან, სახალხო დამცველის აპარატიდან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან და იურიდიული დახმარების ცენტრიდან, ასევე შრომის ინსპექციიდან გამოითხოვეს. კვლევა საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების მიერ სოლიდარობის ცენტრის მხარდაჭერით მომზადდა. გავლენა არ აქვს ოჯახურ ძალადობას მხოლოდ ოჯახზე. მას გავლენა აქვს ადამიანის ცხოვრების ყველა ეტაპზე. ოჯახური ძალადობის მსხვერპლი გავლენას განიცდის სამუშაო ადგილზე, რომელიც შეიძლება სწორედ იმის გამო, რომ ოჯახში ძალადობის მსხვერპლია, შემდგომში მოუწიოს, ასე ვთქვათ, დისციპლინასთან დაკავშირებული პრობლემების შექმნას, ან უბრალოდ იძულებული იყოს დაანებოს სამუშაო ადგილზე მუშაობას თავი, ან მას უწევდეს დამატებას, სჭირდებოდეს დამატებითი დამხმარე მექანიზმები, რათა თავიდან არ იდოს ის გავლენები, რომელიც შეიძლება მასზე ახდენდეს გავლენას ოჯახში. ამიტომ სამუშაო ადგილის და დამსაქმებლის შესაძლებლობა და ბერკეტები და ამ მსხვერპლი ქალების დაცვასთან დაკავშირებით შეიძლება იყოს ძალიან დიდი. ჩვენი კვლევის ფარგლებში სწორედ იმ ბერკეტებზე ვიმსჯელეთ, რა შეიძლება სამუშაო ადგილზე გაკეთდეს იმისთვის, რომ მსხვერპლი დასაქმებულები მეტნაკლებად დაცულნი იყვნენ სამუშაო ადგილზე, როგორ შეიძლება დამსაქმებელმა შეუწყოს ხელი, ბუნებრივია, ძალიან, ასე ვთქვათ, ძვირი დანახარჯების გარეშე იმას, რომ მათი საფრთხოება პირველ რიგში იყოს სამუშაო ადგილზე უზრუნველყოფილი, ხოლო მეორე ეტაპზე ხელი შეეწყოს იმათ, რომ ეს ადამიანები არ იქნენ მოკვეთილნი სამუშაო სივრციდან. იმიტომ რომ ეკონომიკურ სიძლიერეს მსხვერპლი, ოჯახის ძალადობის მსხვერპლი პირისთვის გააჩნია უპირველესი მნიშვნელობა. ეკონომიკური სიძლიერე აძლევს შესაძლებლობას იმას, რომ მან ცხოვრება განაგრძოს, თავი დააღწიოს იმ ძალადობას, რომელსაც შეიძლება ადგილი ჰქონდეს ოჯახში. აქ კვლევის ფარგლებში ჩვენ შევიმუშავეთ რეკომენდაციები. ეს რეკომენდაციები ეხება როგორც საკანონმდებლო ცვლილებებს, მსხვერპლი დასაქმებულების დაცვასთან დაკავშირებით და მეორე უშუალოდ კოლექტიური მოლაპარაკების პროცესებს, რომ ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მექანიზმები პროფკავშირებმა და დამსაქმებლებმა ერთად სამუშაო ადგილზე შევიმუშავოთ საწარმოს შესაძლებლობებიდან და დასაქმებულების ინტერესების გათვალისწინებით. ქუთაისის ოლიმპიურ საცურაო აუზე ცურვაში საქართველოს ზაფხულის ჩემპიონატი გაიხსნა. შეჯიბრებები სამი დღის განმავლობაში გაგრძელდება და მასში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან 200-მდე სპორტსმენი ჩაერთვება. ქუთაისში, კერძოდ ოლიმპიურ აუზე, სტარტს იღებს დღეს საქართველოს ზაფხულის ჩემპიონატი, სადაც დაახლოებით 200-მდე მონაწილე გვეყოლება ყველა რეგიონიდან, აბსოლუტურად ქვეყნის. ეს არის ტოპ მოცურავეების შეჯიბრი, აქ მონაწილეობა გარკვეულ შედეგი უნდა ქონდეს, რომ აქ მიიღო მონაწილეობა ამ შეჯიბრში. საკმაოდ წარმატებული სპორტსმენები არიან
იქნება დილის პროგრამა, ანუ წინასწარი გაცურვები და შემდეგ საღამოს პროგრამა, სადაც უკვე ჩატარდება ფინალები და ფინალური გაცურვები და გამოვლინდება გამარჯვებულები ამა თუ იმ დისტანციაზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე პრიორიტეტული შეჯიბრი სპორტსმენისთვის, რადგან შენი ქვეყნის ჩემპიონატია და შესაბამისად ყველა ცდილობს რომ იყოს გამარჯვებული. ეს ჩემპიონატი ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რახან ეს არის სეზონის დამთავრება და ყველასთვის არის აუცილებელი რომ დადონ დროები. მე ვარ 9 წელი დაახლოებით ამ სპორტში და კარგად ბევრს მივაღწია ამ 9 წლის განმავლობაში. თუ ძალიან უყვართ, უნდა გაყვნენ ამ სპორტს და ძალიან ბევრი იწვალონ და იშრომონ. რო შეასრულონ ის, რაც უნდათ. რა თქმა უნდა, ყველა ჩემპიონატი მნიშვნელოვანია, გააჩნია ვინ სად გადის და როგორ. ну საქართველოს ჩემპიონატიც მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მივისწრაფით რომ საზღვარგარეთ უფრო კარგ შეჯიბრებზე გავიდეთ ხოლმე. საქართველოს დამსახურებულ არტისტ ყველასათვის საყვარელ გიზო კაკაურძეს ქუთაისში ვარსკვლავი გაუხსნეს. ღონისძიებამდე მესხიშვილის თეატრში მსახიობის შემოქმედებითი საღამო გამართა. ვრცლად ნახეთ სიუჟეტი. საქართველოს დამსახურებულ არტისტს, ღირსების ორდენის კავალერს, სატირისა და იუმორის თეატრის დამაარსებელს ალექსანდრე გიზოკაკაურიძეს ქუთაისში მესხიშვილის თეატრის წინ ვარსკვლავის გახსნამდე თეატრში მსახიობის შემოქმედებითი საღამო გამართა, რომელიც ემოციებისა და აპლოდისმენტების ფონზე მიმდინარეობდა. ყველასთვის საყვარელი არტისტი სცენაზე წლების შემდეგ კვლავ დაბრუნდა და უნატრებულ მაყურებელს მუხრან მაჯავარიანის ლექსი წაუკითხა. ვინო ქვევრიდან ხალხი, ხალხიდან დოხში, დოხიდან ჯავში, ხალხური გული, ხალხური სული, ხალხური სისხლი, გადადიოდა წაცილე ხალში, გადადიოდა, გამოდიოდა, ვიდან სატყვარი, ჯადარი და სვამპნე, ამურებდნე, ღლიდნე, ოღლთოთყლიდნე, ოღლოთყლიდნე და მიუხედავდეთ ამისა მაინ გამოიარო თამარის ხული, გამოიარო რუსეთი ხული, გამოიარო დავითის ხული, გამოიარო სულხანის ხული და დღე თამარის რა ხრიცის და დღეც რუსეთის ნაკრული ცისკრი, და დღეც დავითის ნაკრული ცისკრი, და დღეც თამარის ნაკრული ცისკრი, ქალაქი ბაქო კონჯებში, დადის, ზეილა, ბლონდა, ნათია ნარი, ელისა ვაგა, გიორგი იმი და იარო, იუმორის მიტანა ხალხამდე უფრო რთულია ვიდრე დრამის მიტანა და ასეთი არის ზუსტად გიზო კაკაურიძე. ლეგენდა, სცენის ლეგენდა, კაცობის, ადამიანობის, თამადობის, სტუმარმასპინძლობის, ჩემთვის ესე არამარტო მეგობარი, არამარტო ექიმი და პაციენტი, არამარტო ოჯახებით მეგობრობა, არამედ გიზო კაკაურიძე არის ჩემთვის ძალიან დიდი საამაყო ქალაქელი კაცი, რომელმაც შექმნა პლეიადა სცენის, სიყვარულის, მოფერების და კაცობის საცნობარია და მე მიამაყება, რომ დღეს მას ძალიან დიდი და ლამაზი დღე აქვს, იმიტომ რომ დამსახურებული, მე ვთვლი, რომ მრავალი წლის წინ დამსახურებული ვარსკვლავი გაუხსენით ქუთაისის დრამატული თეატრის წინ. თუმცა ჩემთვის და ალბათ თითეული საქართველოს მოქალაქესთვის გიზო კაკაურიძე იყო, არის და იქნება ვარსკვლავი, მოკაშკაშე ვარსკვლავი. გიზო კაკაურიძის კოლეგებმა სცენაზე ძველი ამბები გააცოცხლეს, მსახიობის მიმართ თავიანთი სიყვარული და პატივისცემა გამოხატეს. ღონისძიებაზე გიზო კაკაურიძეს აკადემიკოსის წოდება მიანიჭეს. ქალაქის ყოფილმა მერმა თემურ შაშიაშვილმა გაიხსენა, თუ როგორ გადაარჩინა ის მსახიობმა. ანალიას და მინდა ვითხრათ, რომ ერთ-ერთი
შესანიშნავი როლი იყო ბატონი გიზოსი ანალია ღალატში. და ბატონი გოგი მიანკა გიზოს. გიზო, ეხლა იცირაო, თუ ბატონი ამზორიო, ვერ ჩამოვიდაო, შიგნით უნდა მოვახდინოთო, გადაარჩიდებაო და შენ ოთარბეგი უნდა ითამაშო და გიზო გადაატრიალა თორემ და შემდეგ გაჩერებას მეჩამოვთქვა. შენ გადაიმსარო, არაჩვეულებრივი არტისტი ხარ და შენ ნიშანად შემოკარგო და ეს სიყვარული, ამ ხალხის სიყვარული მოდის და შენ ამბილად სახალხო ხარ და უყვარდა ხალხს, მარტო ქუთაისკენ საქართველოს. თქვენ ახლა კარგი გამწყობით ხართ, მაგრამ მე რომ მომდიოდი მის სპექტაკლებზე შიში თუ ჯექი. მეტრო მაშინ ხელისუფლების კრიტიკა იყო ყველაზე მთავარი. მე ვყავდი ამოღებული, მეტრო ჩვენ სინამდე ქალაქის მერზე თუ რამეს იტყოდინო, ეს იყო მთავარი. კიდე კარგი რომ გარკვეული პერიოდების შემდგომ არ იყო სენატორი და აიჭერდნენ და უნდა გითხრათ რომ გადამარჩინე ერთხელ. ისეთი რამ უნდა მოუკვე ქალაქს უნდა იცოდეს და ამ კაცმა გადამარჩინა. 94 წელია როგორ რთული პერიოდია სამოქალაქო ომი ქვეყანაში. ურდების წინააღმდეგ დავიწყეთ ბრძოლა და ბატონი გიზო ბერთან მეგობრობდნენ. მე იმას ვებრძოდი, ესენ მეგობრობდნენ. იგი კარგად შვერიერი იყო ეს ყველაფერი, აწყობილი ჰქონდათ. გამორიცხულია მე ხარი ქალაქს შეურაცხყოფა მიაყენეს, მე ქონდა წავედი რომ შევედი აქ. მარტო რომ შევედი, ეს ქურდები და შაშიაშვილი მომიდა, ზოგი პანჯრიდან ხდება, ზოგი მაგიდის ქვეშა, ზოგი რამეს და ამ დროს გიზო ასულებს უკუზას სინებს მეხუთე მიკროფონთან. როშევედი შეკ გიზო კაკაურიძე არის თელამბავში. და მიშეთ ერთ პირველ გიზო ჩამოვარდი ხელი და არავის არ მისნობს ხვას ყველა ფუტბოლები არიან და გიზო ვიციეთ მარტო და ჩამოვარდი ხელი ახლა ნახე ვინც არიან ესენი და გითხარი რომ უნდა დავილაპარაკოთ მათ კიდე შევედ ოთახში. და გითხარი რომ თქვენ ქუთაის შეურაცხყოფა მიაღწევთ ამას არც ქუთაისი გაბატიეთ და მე ომიდან არ გავდივარ მათ კიდე ეს როგორც თქვი შვიდი კაცი შემოვიდა, შვიდი კაცი დაცვა მათ შემოვიდა ამაში და შვიდმა იარაღი დამატო მე და წლეში ვდგევარ იარაღი შვიდი კაცისგან. გიზო კაკაურიძე იქ რომ არ ყოფილიყო შეიძლებოდა რომ დასრულებულიყო ჩემი ცხოვრება, მაგრამ ღირსეული იყო მაინც მისი ნაბიჯიც, ღირსეული იყო ჩემი ნაბიჯიც, ეს ბაშკაცი კაცია. დიდი კაცია ბატონი გიზო, ძალიან დიდი რამეები უკეთებია ქალაქისთვის. მე მიხარია რომ როცა საქართველოში თეატრები იყურებოდა ქუთაისმა და ჩვენ ქალაქელებმა და ქუთაისმა შევძელით რომ ყველა თეატრი გადაგვერჩინა და ახალი გაგვერცნა. ამას იმსახურებს თეატრალური ქუთაისი და ტონის მიმცემი რომ იყო და უნდა იყოს კიდევაც მომავალში. მე ველოდები იმ დროს, როდესაც დიდი ეროვნული შემოძახილი გაკეთდება ქუთაისიდან, იმიტომ რომ ასე ცხოვრება შეუძლებელია და მაგრად უნდა ვიყოთ. გიზო კაკაურიძის ვარსკვლავის გახსნის ღონისძიებას ესწრებოდნენ მსახიობის ოჯახის წევრები, შვილიშვილებმა მას სიმღერები და ლექსები მიუძღვნეს. ეგა ქუთაისი, ქუთაისი, რომელიც მე მიყვარს და მიყვარება ყოველთვის. სიმდიდამდე ჩემი აეგეთი სიყვარული, ჩემი ხალხი, გაიხარეთ, დიდება ყველას.
დიდი დღეს რო ამდენი წლის მერე რაღაც ძალიან სასიყვარულო უღრმესი მადლობა ყველას აი თითოეული ადამიანის დამსახურებაა რომ აი ეს ამბავი მოხდა გიზოს ყველა დაეხმარა აბსოლუტურად ახლა ჩამოთვალო გამომჩენ შეიძლება ვინმე ნუ დიდი მადლობა მთელ ქალაქს ყველას ამ დიდი სიყვარულისათვის საღამოს არჩაულია გიზო კაკაურიძის დაუვიწყარი ნომრების გახსენების გარეშე. დარბაზი როგორც წლების წინ კვლავ ხმამაღალმა სიცილმა და მხიარულება მოიცვა არტისტის მიერ ოტია იოსელიანის პაროდიის შესრულებისას. ღონისძიებაზე მხიარული მატარებლის წევრებმა მათი პროგრამის უკვდავი სიმღერად შეასრულეს გიზო კაკაურიძესთან ერთად. ციალა ეს იყო რაღაც არ ვიცი რა ჯერ ემოციებში ვარ და ვერ ვალაგებ ალბათ ამას დრო ჭირდება მეგონა რომ ეს ჩადის ამას ყველაფერს გადავიტანდი გადავაგორებდი თითქოს არაფერი მაგრამ აღმოჩნდა რომ ძალიან ვინერვიულე მაგრამ ამ კაცის დამსახურებაა ყველაფერი რაც ამდენი წლის განმავლობაში ამ კაცმა დათესა ამ ქალაქში სუ ყველა ერთბაშა დაუბრუნდა დღეს შენ გენაცვალების რომ დღევანდელი დღე არის ნამდვილად ისტორიულიც და აღსანიშნავიც ქუთაისის არა მარტო ქუთაისის მასშტაბით საერთოდ ქართული კულტურის მასშტაბით რამე თუ დღეს ისეთ პიროვნებას გაუხსნეს ვარსკვლავი რომელმაც მთელი შემოქმედებითი მთელი მისი ცხოვრება ამ შემოქმედებას სიხარულს ბედნიერებას და სიკეთეს მიუძღვნა და ეს ხალხისთვის იყო გიზო კაკაურიძე ეს არის ოქროს ასოებით ამოტვიფრული უკვე არა მარტო ვარსკვლავზე არამედ საერთოდ მაყურებელთა მიხსენებაში რომელიც მხიარული მატარებელი იმ დროს იყო ეს როცა ადამიანს რწმენა დაკარგული ჰქონდა და სწორედ რწმენას უბრუნებდა და მადლობა ყველას ვინც გაიზიარა ეს სიყვარული მადლობას უხდი ყველას ვინც სიყვარული გამოხატა გიზოს მიმართ და ულოცავ რა თქმა უნდა გიზოს და ყველა იმ ხალხს ვისაც გიზო უყვარს და საერთოდ თეატრი უყვარს და ქართული ხელოვნება და ქუთაისი უყვარს გიზო კაკაურიძე 1958 წლის 9 მაისს დაიბადა 1971 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო თეატრალური ინსტიტუტის სამსახიობო ფაკულტეტი და ამავე წლიდან არის ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის დრამატული თეატრის მსახიობი სახასიათო და ლირიკული როლების პარალელურად ის კომედიურ როლებსაც თამაშობდა, აკეთებდა სხვადასხვა ცნობილი პიროვნებების პაროდიებს. 1996 წელს მან ქუთაისის სატირისა და იუმორის თეატრი დააარსა. Go! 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 Go!